Modis, modis, modis. Koin ma sitqobma prezidenti gaanaqena, ra komentars gaaketebdit amasdan dakavshirebit. Maitsa, maitsa, maitsa. Rasit alian qos. Am mezobels khomare saubrebi telefonit. Datiet. Prezidentan dakavshirebit. Saida ustad ra sitqobma gaanaqena prezidenti shegizliat gvitkhrat. Chemtvis informatsia ar ari tsnobili am shesakh. Tkuen ra tkvit, gushi serialis qurebis dros ra sitqobi utkharit prezidentze tkuens mezobels. Ar msus amaze gamta. Da tu ar qopt ari sakme. Aranairi araferi. არანაირი არაფერი. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ანუ ამ თქვენ გამორიცხავთ იმას, რომ შეიძლება ცოტა ხანში დაცვით მოგიწიოთ სიარული. დაცვის საყვანაზე თუ ფიქრობთ უკაც? ჯერ არა, იმიტომ რომ ეხე გავიგე ეგ ინფორმაცია. ეს სიტყვები იყო არანაირი არაფერი, რაც პრეზიდენტს ეწინა? შესაძლებელია. ხოლოდ ეს თქვით, ბატონი გიორგი, არანაირი არაფერი? ის არის არანაირი არაფერი? შესაძლოა, მე არ ვიცი რა სიტყვა. თქვენ ზუსტად არ გახსოვთ? არა. მეზობელი იყო და ამ ყველაფერს ჭორი კანამეზობლები ხავ? შესაძლოა, იმიტომ რომ ხელი კედელია ჩემთან. ეს ნიშნავს არა იმას, რომ თქვენ აღარ შეხოთ მეზობელთან ყავის დასალევად. ყავას არ ვს. მაინც თქვენ საზრდე დარჩებით? მე ჩემს აზრს ვრჩები საბოლოოდ. მოვლენებს გავითარებას დავაკვირდები, ნახავ რა კომენტარი გააკეთა ბატონმა პრეზიდენტმა და შესაბამისად გავაკეთებ მეც კომენტარს და გამუბრალოთ, რომ ის არის თქვენ შეიძლება ამ კონფლიქტის გაგრძელებას ველოდოთ. ჩვენ დავილაპარაკებთ თუ საჭირო გახდა და მოლაპარაკების შედეგად გაგაცნობთ სიტუაციას. როდის მოხდება ეს მოლაპარაკებები? თქვენ მიუხედავთ იმისა, რომ ბოლომდე არ ამბობთ რა ილაპარაკეთ ნატო არის კავშირში ამასთან? არ მინდა რომ ბოლომდე თქვა. დიდი მადლობა. ჯერ დიდი მადლობა. დიდი მადლობა. არანაირი არაფერი. არანაირი არაფერი. სწორედ ეს არანაირი არაფერი, რომ პრეზიდენტი ჯერ კიდევ განაცხადებული რჩებოდა, ჩვენ ისევ საგანგებო რეჟიმში ვაგრძელებთ მუშაობას. თქვენმა სიტყვებმა პრეზიდენტი განაცხადა და რა კომენტარს გააკეთებდით ამასთან დაკავშირებით? უკეთესი იყო ვიდრე პრეზიდენტი. მოდის. თქვენმა სიტყვებმა პრეზიდენტი განაცხადა, რა კომენტარს გააკეთებდით ამასთან დაკავშირებით? ზუსტად რომ გითხრათ, ეს რა სიტყვები იყო? პრეზიდენტი არ ამბობს. პირდაპირ ეთერში ვარ, თავი შეიკავა განცხადებით. მე ძალიან მწხოთ რა, არ შემიძლია, ვერაფერს ვერ ვიცი. თქვენი მეზობლისგან გაჟონა ინფორმაცია. თქვენ რაღაც ილაპარაკეთ პრეზიდენტზე, რა იყო? რომ გითხრათ რა. რა სიტყვები იყო ზუსტად? ფაბლი კამერაა თუ? არა, არა, სიტყვები, რა სიტყვები? არაფერი. არაფერი არ მეტყვა. მეზობელთან საუბრობთ პრეზიდენტზე რა თქვი? არაფერი. როგორც ხედავთ, მოქალაქე უდაბნეული მოქალაქე უარყოფს, თუმცა ფაქტია, რომ საქართველოს პრეზიდენტი საკმაოდ განაცხადებულია. რა კომენტარს გააკეთებდით იმასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტს თქვა იმას სიტყვა როგორ ხედავთ? სახელი და გვარი არ ვიცით, კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავა, მან უკომენტაროდ დატოვა.